დე ჩემსე იმზე რომ არიყავი ბოლო რამდენიმე კვირაა მე და პეტრე ამ კითხვით ვასრულებთ დღეს დე ვერ მოვედი საბანს უსწორებ საკუთარი გულის ცემის ხმა მამძიმებს მეუბნება და ზურგს მაქცევს გახსოვს შემოდგომის დღესასწაულზეც რომ არიყავი და მე მითხარი ზამთარში მოვალო ხო დე ხომ იცი მინდოდა მაგრამ ვერ მოვახერხე კარგი ოღონდ არ მომატყუო თორე მატყუალას დაგიძახებ პეტრე ჩუმდება მე არ მასვენებს არც გულისცემა და აღარც არეული ფიქრები რა სასაცილო ბიჭია ეს პეტრე საიდან იცის რა არის ტყუილი ან საიდან ჩნდება სიმართლე როგორ ავუხსნა რომ ადამიანი რომელიც თავისუფალია არჩევანში მაინც შეზღუდულია გადაწყვეტილებებში და ამ შეზღუდვებსაც გარემო აწესებს როგორ ავუხსნა რომ ვიცი ხანდახან გრძნობას მტკიცებულება სჭირდება მაგრამ ჩემთვის ამ მტკიცებულებების გარეშეც სიყვარულია ყველაზე მთავარი ღირებულება როგორ ავუხსნა რომ ადამიანები ხანდახან დროს არაფრისთვის და არაფერში ვკარგავთ წვრილნანებში გვეკარგება ბედნიერებაც როგორ ვუთხრა რომ თაობებს შორის ურთიერთობას ბუმერანგის ძალა აქვს სანამ შვილებს ჩვენთან ყოფნა უნდათ არ გვცალია და როცა მათ უნდა სხვაგან წასვლა გული გწყდება როლები იცვლება მაგრამ არ იცვლება თამაშის წესები დე მე არასოდეს გატყუებ ვეუბნები მშვიდად და დამაჯერებლად მაშინ მითხარი ზეგ როდის იქნება და როდის დაისვენებ გათენდება დაღამდება გათენდება და მერე ეხ პეტრე რა კარგია რომ ჯერ ვერ ხვდები რომ ყოველი ახალი დღე ბავშვობასთან გვაშორებს მინდა მჯეროდეს ყველა ჩვენგანში არასდროს დაბერდება და დაიკარგება ეს პატარა ცნობის მოყარე ბავშვი აღარაფერს ვამბობ ვიცი როდეს მე ამ თემას ისევ დაუბრუნდებით მანამდე ბევრჯერ უნდა დაღამდეს და გათენდეს ახლა არ მინდა სიტყვებმა ძალა დაკარგონ ჩემი ახსნა კი თავის მართლებას დაემსგავსოს ისევ ჯობია ჯერ საბანი გაუსწორო და მერე მაგრად ჩავეხუტო მენანება უთქვენოდ გატარებული ყოველი დღე